სულ პირველად, როდესაც მე გავსინჯი ამ ბრენდის ანუ Royal Bracla's ვისკი, პრინციპში ერთ პერიოდში გავსინჯეთ და ორივე აღფრთოვანდით სტანდარტული 12 წლიანი ერთ პერიოდში კი არა ერთად ჩავწერეთ. ერთად გავსინჯეთ სავარაუდოდ. ხო, ეს ზუსტად არ მასწავდა, ამიტომ თავი დავიზღვი. კობამ გამოგვიგზავნა 12 წლიანი და ვაუ, ეგეთი ვიყო 12 წლიანი სტანდარტ კორენჯი, არც ისე ძვირი 40 ევროსთან მერყე 50 მაქსიმუმ, ხო? და ძალიან კარგი ხერესში, კარგ ოროსოში დაფინიშებული, ძალიან კარგი ვისკი იყო და ეხლაც ეგეთია. მე ვიყიდე ორჯერ. და ვიყო მე და რა მოსიამოვნებდა თაროზე რომ მე. დალია ორივე? შენს დაგალევინე არ გახსოვს, ჩემთან იყავი მოსული. ოღონდ ერთხელ დაგალევინე. მეტი არ მოხვედი მე. დღეს გვაქვს Royal Bracla, ოღონდ უკვე 18 წლიანი და ბევრად ძვირი. სამჯერ ძვირი თითქმის. 100 ევროდან იწყება, 120 евро საშუალოდ აი გერმანულ მაღაზიებში. და Olorosos მაგივრად დაფინიშებული არის დაახლოებით 1 წელი, ხო, ზუსტად. ხო, მაქსიმუმ 1 წელია ხოლმე. თვეები 6 თვიდან 1 წლამდე აფინიშებენ. Palo Cortadoში. Palo Cortado's არის შერი, იგივე ხერესის ღვინო და ოღონდ რა განსხვავება, ნახეთ როგორი ღია ფერის არის Olorosos-ში დაზოლებული ვისკისგან განსხვავებით, ხო, რატო? ანუ როგორც ხერესის ტიპის ღვინოები იწყება ფინოდან, ანუ ფინო არის ყველაზე მჟავე, ანუ ძალიან მშრალი ღვინო, რომელიც არის დაუჟანგავი და გამჭვირვალე საერთოდ რა. ხო და ამ ფინოდან იწყებენ და ნელ-ნელა ატკბილებენ ტიპების მიხედვით ამ ღვინოებს. და შერის ფინოს მერე ყველაზე მშრალი ხერესი არის Palo Cortado. Palo Cortado's მერე არის Amontillado. და აი Amontillado-ს მერე აი შუა შერი, რომელიც არც ტკბილი, არც მჟავე არის Oloroso. ანუ Oloroso არის ნეიტრალური რა. და Oloroso-ს მერე მოდის უკვე Amoroso შერი ტალისკერის დისტილირების შეტაშული. კი ბატონო, მე მომწონს Amoroso. მერე არის cream, ესეთი არა ესპანური სახელი აქვს, კრემი და ბოლო ყველაზე ბომბა ცარიელი შაქარი არის რა თქმა უნდა Pedro Jimenez. ანუ ჩვენი ეს Palo Cortado არის დაუჟანგავი, ღია ფერის, თითქმის ღია ფერის, ოდნავ შემუქებული ღვინო, რომელიც არის უფრო სიმშრალისკენ dry ვიდრე სიტყვოსკენ და ნუ განსხვავებულ არომატას ვაძლევს ვიდრე Oloroso და Pedro Jimenez-ი, რაც ჩვენ ვიცით. ნახოთ. როგორია, გავსინჯოთ, ფასიც გითხარით და ახლოვებით იყიდება, ეს არ არის რაღაცა ხარიშოება და რაღაცა. კი, იყიდება. ესეც core range-ის ოღონდ ძვირიანი ნაწილი ეტაპი არის Royal Bracla's-გან. როდოქაზე აღარ მოგიყევთ, მე მგონი ინფორმატიაში ბევრი გაქვს მოყოლილი რა, იქ რაღაცა Royal 3 დაერქვა და ამ შემდეგ და რაღაცა. 46 გრადუსია, ეს არ გვითხოვს და ნახე, რამდენჯერ იყო დახურული დისტილერია. 4 ჯერ იყო დახურული ეს დისტილერია. ჯერ კიდე მე-19 საუკუნის დასაწყისში. მე 40-იან წლებში ნუ ეს მეორე მსოფლიო ომის დროს 60-იან წლებში და სულ ახლა ხავს 85-დან 90 წლამდე. მაგათ თავიანთი 90-იან წლები აქვს. ჩვენ ტკივილი და მათი ტკივილი. ცოტა ადრე დაუწყიათ, მაგრამ. კაი, გავსინჯოთ, მოდი. ვა, რასეჩ, გაისუნია, ხე? როგორი ისა, ხო, კამფეტი. ვა, როგორი ის არის მართლა. რა უცნაურობა ეს არის, მოიცა ვანილის გარდა რაღაც ბევრი სუნებია და ეხლა უნდა გავარჩიო რა სუნებია, იმიტომ რომ არ ვებოდი. ის სუნია? კომშის? არა. კომში თხილი. კომში და ქართული თხილი. აი ხა წამიყვანე მაქეს არ და სხვა რაღაცას. აი შენ სხვა მე ფიქრი კაცო, რაღაცა ლიმონათი რო ახსენე, ეგეც არის კი. ლიმონათი არ მიხსენე. არა, თავიდან ამოვიდნენ. აი ის არის ეს ჩაი. ყავისფერ შაქარს რო ტაფაზე დაყრი, რო გადნება. ხო, აკეთებენ მაგით. მამალოს. მამალო გამოდის, ხო, რო გადნება და მე რო გამაგრდება და ეს ბრწყელი რო არის რა, რო აზრობენ ამ ტაფიდან და ბრწყელი შაქარი რო არის, ოღონდ კარამელიზებული და ბოდიში მძიმე ბავშვობა მაქვს. მაგის თქვი. არა, ეგ არის, კი, გავს, კი. გავს, მაგრამ ბიჭო, თხილიც არის და კომშიც არის რა. აუ, თხილი ძალიან არის და ვანილია ოხრა თუ რაღაცნაირად. ბიჭო, თხილები არის კრემში ძალიან მაგარი სუნი აქვს. თეთრი კრემი რო აიღო იმისი შუკი არა თეთრი კრემით რო გამოტენილი ეკლერი ხო გრძელია მაშინ შუ ესეთ დახვეული ცომი რო აქვს ისა ესეთ დახვეული ცომი აიმე ის ხო თეთრი კრემით არის აქედან ღია კოზიტრი კრემი შეგიძლია ამოჭამო და ცომი დატოვო ეგეთი ხო რა ვცდილობ ხო კაი არა უშავს მომინდა ეხლა ხო ვაიმე როგორ ვერ გავხსენეთ მაგრამ არა უშავს აი იმ კრემში რომ ისინი მოხალული თხილები ჩაჩურთო ესე. სუნს ახალი მოხალულურად სუნს რო უშვებს.
ეგეთი ვანილი და კრემია. ვა, ძალიან გემრიელი არომატი. ძალიან კარგი სუნია. თან ეხლა ეს არომატი პალო კორტადო მისცა, იმიტომ რომ თვითონ პალო კორტადო არის მშრალი. და ამ მშრალმა ღვინომ რანაირად მისცა ესეთი არომატი. ჯერ თხილოვანია რა გინდა, სიტყვები არა აქვს, სადმე ვახსენეთ ისა, ტყვილი ქიშმიშები და მურაბები და ისინი, ხო? მაგრამ მაინც ტყბილია. კრემი იმიტომ ვახსენე რომ ვანილაა ძალიან და ეს გეტყვი. კარგი ბურბონის კასრი იქნებოდა. ძირითადად ნაწილი ბურბონმა დააძოლა და ბურბონი არის ამაში, ვანილი ოხრათ არის, აბა რა ის თეთრი კრემი ახლობა. ძალიან მაგარი რამე. აი ეს თხილები და რაღაცები დაამატა და ძალიან კარგი ცხვირი აქვს, წარმოუდგენლად კარგი ცხვირი აქვს და ცხვირის და ჯერჯერობით თავის ფას ამარხლებს რა. არ ვიცი მე რამდენიც გინდა მეჩხუბეთ 100 ევრო ცოტა არ არის, მაგრამ ძალიან მრავალფეროვანი, ძალიან მრავალფეროვანი ვისკია რა, კომპლექსური ძალიან. დავიდა. ტანინები იგრძნობა. აუ, რა გემრიელი დაფინიშება აქ. მერე წამოიღო. ვაიმე რა მრგვალია. ვაიმე რა ნაზია, თან სიცხარე. გადაყლაპის მერე წამოიღო. ბიჭო კარაქია. რაღაცნაირი მსუყია. არის კალაკი, ადღლეზილი კალაკი. გოგლი მოგლი. უი, ხო? გოგლი მოგლი. აი შენ ნახსენებ დამდნარ პროსტა შაკარს კი არ მოაყვე, იმ დამდნარ შაკარს ჩააგდებ და მე კიდე ათქვიფავ. აი ეგეთი მიქსი გამოდის რა. აუ, ძალიან მაგარი. ჯერთი ასაკის გამო ძალიან მაგრა ეთყობა გამოვლების დროს ტანინები, აი ეს გამიბუჟა და კომშის ეფექტი მომცა. კომშის და ხის გავლენა ტანინებით. აქ თողო ძალიან კარგადაა ხალხო. აი ძალიან კარგადაა, მეტი რო არ შეიძლება რა. აუ, რა კაი. აუ, ძალიან კარგი. ძალიან მაგარია. ძალიან კარგი ვისკია. ყველა კაპი გიღებს ამაში გადახდით, მაგრამ არ ვიცი ხელები ამიწევია რა. მეტი რავი რამე ვეღარ უშლი. იმდენარი გემოები აქვს, ისეთი კარგი მიქსია, რომ მეტს ვეღარ ვიგონებ, კიდე აღარ მინდა რაღაცა კენკრები და ის ვეძებ, რომელიც არ არის, კენკრა არ არის. ნუ თქვა, ეხლა მოვიგონებ, ნამდვილად არ არის. ციტრუსების მაინც და მაინც არ არის. აი კრემებია რა, თხილები, კრემები, კომში რაღაცა არ ვიცი, ძალიან კარგია. აუ, ძალიან გემრიელია. აი ერთი კლუბით და დაგემშვიდობებით. მეორე გამოვლებაზე გადავყლაპე. უგეთესია. რაღაცა გაზიანი და სიცხარე, ვერ აქვს, აი რაღაცა ძალიან მაგარი არომატები ჩნდება რა, ძალიან მაგარი რაღაცა. თან ბიჭო ისიც ეთყობა, რომ ასაკიან ვისკის ხო, აი დაძველება ეთყობა. ხო, აი ტანინები მაგრა ეთყობა, ტანინების გამო და რაღაცების გამო, ხისის გამო და თან არ კარგავს არაფერს, პირიქით ყველაფერი კარგია, ხანო. ბიჭო მინუსი არა აქვს. შეიძლება რაღაცა ბალანსი დაუწუნო, არა რა გოგირდი. ბალანსი დაუწუნო, აი, ოდნავ მეტი სიცხარე ქონდა, ცოტა მეტი მინდოდა, ცოტა უფრო გრძელი ფინიში, ყველაფერი ნორმაშია, აი, ყველაფერი ნორმალი. მინუსი ვისკის არა აქვს, ძალიან კარგი ვისკია. ფანტასტიკური ვისკია რა. აუცილებლად იყიდეთ თუ შეგხვდებათ და რა თქმა უნდა, არც ისე იაფია და მე მაპატიეთ თუ გაქვთ ამის საშუალება, ვისაც არ გაქვთ, მაგათ თქვენ გიხდით. ბოდის როცა ეხა კაცეუბნები 100 ევროიანი ვისკი იყიდე აუცილებლად. ვისაც არ გაქვთ საშუალება, შეგიძლიათ მოხვიდეთ. აგე და ის ხდორი პორცია გასინჯი. საკმარისია მეტი არა ის საჭირო იმისთვის, გასინჯისთვის და სიამოვნების მიღებისთვის. მადლობა რომ გიყურეთ. 2025-ში აკეთებენ ესეთ ძალიან ბიჭო ხო, არა ძალიან კარგი გარეშე და ყველაფრის გარეშე ზედმეტის. Royal Bracklesგან მეორე ფანტასტიკური ვისკი, ის თავის ამბავში იყო ფანტასტიკური, ეს თავის ამბავში ფანტასტიკური. რამე კიდევ ნახოთ Royal Bracklesში, თავის ხაზში ექნება. ისე შეიძლება ბოთლერებში იყოს კიდე საინტერესო. ბოთლერებში საინტერესო იქნება. მე ვერ ვიხსენებ, რომ სადმე შეხვედრია. შეიძლება შეხვედრია და არ მახსოვს. არ ვიცი. იქნება. გამოიწერეთ არხი, გაწეროთ Facebook ჯგუფში ვისკის მოყოლთა კლუბი.